მოგესალმებით, მეგობრებო. ახლა სულ სხვა ნაირად გავიჩით. მოკლედ დღეს ვილაპარაკებ ძალიან საინტერესო თემაზე და ეს იქნება დუალური სულების უთანხმოების დროს სიმპტომები. Მოკლედ ამ ბოლო ხანებში YouTube კანალზე ატვირთული ვიდეოების გამო მომიხდა ცოტა უთანხმოებები ხალხთან და ცოტა ნეგატიური ვიდეოების ჩაწერა, მაგრამ არა უშას, მეგობრებო, ახლა გადავიდეთ ჩვენ პოზიტიურ ვიდეოებს. ახლა რა მინდა მოგიყვეთ, მეგობრებო, გვეყოფა ცოტა თამაში და გართობა. Რასაც გავეცარი, მოგესალმებით, ჩემო მიეთნენ. თქვენ იცით, რომ ჩემი პროფესია, სულ პირველი პროფესია არის პანტომიმის მსახიობი, ასე რომ არ გაგიკვირდეთ თუ რაღაცებს მიმსახიობებ ხოლმე და ცოტა გავაჯაზებ. მაგრამ არა უშავს, ჩემი მრავალპროფესიული განათლება არქეოლოგიიდან დაწყებული, ქრისტიანული არქეოლოგიიდან დაწყებული, ბიზანტიურ ხელოვნება ცოდნეობაზე გაგრძელებული და შემდეგ რეჟისურაზე დამთავრებული, მოკლედ ძალიან მრავალპროფესიული ვარ, ესე რომ ვთქვათ, და ასევე მრავალ ფაცეტებიანი, ანუ ფაცეტები საქართველოში როგორ იტყვენებს ქართულ ენაზე, არ ვიცი, მაგრამ მრავალმხრივი, ესე რომ ვთქვათ, და ამ მრავალმხრივ განვითარებაში მრავალი ინფორმაციაც დამიგროვდა და ამიტომ მითხრა რომ გაგანდოთ ეს ყველა ინფორმაცია თქვენ. მართალია, მე არ მიყვარს ჩემ თავზე ლაპარაკი, მაგრამ უნდა ვილაპარაკო ჩემ თავზე, უნდა შევაქო ჩემი თავი, იმიტომ რომ სხვა არავინ არ შემაქებს, მეგობრებო, მაგაში დაწყვნებული ვარ. ეხლა რა ხდება, მეგობრებო, დუალურ სულთან შეხვედრის დროს და უთანხმოების დროს რა სიმპტომები იჩენს ხოლმე თავს? სიმპტომები, რომლებიც არის, ესე რომ ვთქვათ, ავადმყოფობების სახით გამოვლინებული, რატომ იწევს, რატომ ხდება ეს, რომ ჩვენ ავადმყოფობები გვეწყება დუალურ სულთან უთანხმოების დროს? მართალია, ჩვენ ეს ახალი, ეს ფენომენი, თვითონ დუალური სული, ტყუპი სული, ახალი ფენომენია, თუმცა ეს უძველესი ოდითგანვე წამოსული თემა არის, რომელიც ზღაპრებში და მითოლოგიებში გვხვდება, თუმცა ახალმა ეზოთერიკამ ეს აღმოაჩინა და დააფიქსირა, რომ ეს არის ფენომენი, მეგობრებო. ეს დუალურ სულთან შეხვედრის ფენომენი, ტყუპ სულთან შეხვედრის ფენომენები საქართველოში იმდენად არ არის გავრცელებული, რამდენადაც სოციალურ ქსელში, ასევე სოციალურ სფეროში, როგორც არის ევროპა და ამერიკა. ალბათ რუსეთიც, მაგრამ რუსული არ ვიცი და ამიტომ რუსულ ინფორმაციებს ვერ ავწვდები ხოლმე, არ მაქვს წვდომა რუსულ ინფორმაციებთან. აქედან გამომდინარე, ძალიან ბევრი ადამიანი ყვება ამის შესახებ, თუ დუალურ სულთან პროცესი რა ფენომენია, მეგობრებო. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შეიძლება ეს მიგვაჩნია როგორც ილუზიად, ეს რაღაც ისულელეს და რაღაც შესაძლებელია. ფსიქოლოგების წრეში ეს არის რაღაც წარმოუდგენელი რამ, რაც შეიძლება მიეწეროს მითოლოგიას, ილუზიას, ფანტაზიას და ასე შემდეგ. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ვისაც გამოცდილი აქვს, მან ზუსტად იცის, რომ ეს არც ფანტაზია, არც ილუზია, არც მითოლოგია, ეს არსებული რამ არის. მაგალითად, როდესაც შენ დუალურ სულთან უთანხმოებაში ხარ, ხო? ეს არ არის ისეთი მომენტი, რომ აი 1-2 დღე გაგრძელდება, ან 1-2 საათი, ან 1-2 კვირა. ეს გრძელდება და შესაძლებელია გაგრძელდეს, რა თქმა უნდა, ცუდ მდგომარეობაში, ყველაზე ცუდ მაგალითს ვიტყვი, შეიძლება 10 წელიც გაგრძელდეს, შეიძლება 20 წელიც გაგრძელდეს. ზოგმა ეს არც კი იცის, რომ ის არის დუალურ სულთან უთანხმოებაში და მისი ესეთი მონოტონური, თუ როგორ იტყვენ, უკვე სინქრონში გადაზრდილი ავადმყოფობები არის სწორედ აქედან გამომდინარე, რომ მან არც კი იცის, რომ დუალურ სულთან კავშირში უთანხმოებაშია, ანუ დუალურ სულთან უთანხმოებაში. ახლა ვინ არის დუალური სული, ხომ? მე ამ თემაზე ბევრი ვისაუბრე ჩემ წინა ვიდეოებში და სანამ აგრესიაზე გადავიდოდი და ისე პატრიარქი წამართავდეს ჩემს ენერგიას, მე თქვენ გაგინაწილებთ აი ამ ენერგიას, რაც მინდა რომ მოგცეთ რა, იმიტომ რომ ხშირად პატრიარქსებს ჩხუბობ ხოლმე და ასე რომ, მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ დუალურ სულთან უთანხმოება, დედიკო, ჩემი პაჭაჭუნა ბიჭი, ლაივში ვარ.
dualur sultan utakhmoeba ra khteba ekhla rogoria tkuen tu vtkat ai magalitas akhalgazrdobis asakshi 7 tsis ro iqavit rato ketkinanetiko modi pokuts ახალგაზრდობაში თქვენ ერთ დროს შეყვარებული იყავით და ამ სიყვარულს რაღაცნაირად თითქოს ისე ჩაუარეთ, რომ არც მიაქციეთ ყურადღება და ჩათვალეთ, რომ ეს იყო გატაცება, ეს იყო რაღაც ესეთი მომენტი, რომ აი შეყვარებული ვიყავი, მე იმ ადამიანს გრძნობდი, შორიდანაც გრძნობდი, ვიცოდი რა საკეთებ და მიუხედავად იმისა, რომ არ ვიყავი მის გვერდზე და ასე შემდეგ. Ai kilometrebshi gvzlobdi, kho? Ukatsavit. Eseti momenti tu gkhoniat tkven odisme tskhovrebashi da amistvis uradgeba ar migikseviat, esegi tkven khar dualuri protsesis konfliktshi, anu utakhmoebashi, rasats autsilablat unda miaktsiot uradgeba. Ekhla es dualuri sulis gatsnoba zogistvis modis 14 tsilis asakshi, zogistvis modis 21 tsilis asakshi, zogistvis 40 tsilis asakshi, zogistvis 30, qvela asakshi dasashvebia. Dualuri suli sheidloba shekhvdes dabadebidan da dualuri suli შეიძლება შეგხვდეს საბავშვო ბაღში, ამიტომ მეგობრებო, ჩვენ უნდა გავარკვიოთ ერთი რამ. ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის ჩვენ სკოლში ჩასვლა და იქ ძებნა თუ სად დავკარგეთ სიყვარული. ანუ ვიპოვეთ თუ არა, ან დავკარგეთ თუ არა სიყვარული. აი მაგალითად მე მაქვს მოსმენილი ერთ-ერთი ქალბატონისგან, არ დავასახელებ, ძალიან ახლო პირია ეს ქალბატონი და ამბობდა ესეთ რამეს, რომ მე მიყვარდა ერთი ადამიანი, მასაც ვუყვარდი, ჩვენ გრძნობდით ერთმანეთს, აი ისეთი რაღაც მემართებოდა ის სიახლოვეში, როცა იყო ეს ადამიანი, მე მემართებოდა ისეთი რამ, რომ მთელ სხეულში ვგრძნობდი და ასე ყვება ეს ადამიანი და მერე ვაკითხები, ნუ რა მოხდა მერე, ხო? აი როგორ დამთავრდა ეს სიყვარული? Ну დამთავრდა იმით, რომ მათ მშობლებს არ უნდოდათ ეს ქალბატონი და ამაზე განაწყენდა ეს ქალბატონი, რატომღაც მიიღო შეურაცხყოფად და ამ დუალურ სულს გაუნაწყენდა და კონტრაში კი არა, ჩაუდგა ჯინში, რომ შენ მშობლებს თუ არ უნდივარ, არც მე არ მინდიხარ. ხვდები? და ეს მთელი ცხოვრება გაყვა ამ ქალბატონს, მისი სიყვარულიც და მისი ჯიუტის აქციელიც, რომ იმის გამო, რომ მის მშობლებს ეს ქალბატონი არ უნდოდათ, დაუშვა დიდი შეცდომა და შექმნა სხვა ოჯახი, თუმცა მისი სიყვარული ბოლომდე გაყვა. რა მოხდა ამ ქალბატონის ცხოვრებაში? ამ ქალბატონის ცხოვრებაში მოხდა ის, რომ იყო არაბედნიერი ცოლი, ყავდა უსაყვარლესი შვილები, მაგრამ ამ შვილებს ვერ გრძნობდა და მრავალი სხვა გასაჭირი ჰქონდა ამ ქალბატონს, მთელი ცხოვრება დეპრესია და ასე შემდეგ. და მე ვუთხარი და ვკითხე, რომ თუ ნანობს იმას, რომ არ გაყვა მას ცოლად, ვინც უყვარდა და გაყვა მას ცოლად, ვინც არ უყვარდა, ვთქვათ, ხო? და მან ესეთი რაღაც თქვა, რომ ეხლა რაღა დროს მაგაზე ფიქრია. აი შეცდომას უშვებთ მაგაში, მეგობრებო. ეხლა რაღა დროს მაგაზე ფიქრია, არის სწორედ დუალურ სულთან კონტრაში დარჩენა. როდესაც შენ დუალურ სულთან კონტრაში ჯდები თუ დგები თუ იჭერ, არავითარ შემთხვევაში შენ ცხოვრებაში წარმატება არასდროს არ იქნება. სულ იქნები უბედური და სულ იქნები წარუმატებელი. და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ შენ მისია, ანუ რაც დაგეკისრა შენ აქ მოსული მისია, ყველაზე დიდი მისია არის ჩვენი გამოვიცნოთ ვინ არის ჩვენი მეორე ნახევარი. თუ ჩვენ მეორე ნახევარს ჩვენ ვერ უარყოფთ, ხო? ანუ ეს ჩვენი ყველა ადამიანის თითოეული ჩვენგან ის მისია არის, რომ ვიპოვოთ ჩვენი მეორე ნახევარი. თუ ჩვენ არასწორ ადამიანებთან ვართ, მაინც ჩვენი მისია არის, რომ ვიპოვოთ მეორე ნახევარი. უპირველესი მისიაა, რომ მივახციოთ ღვთიურობას. თუ ჩვენ მეორე ნახევრის გარეშე ვცხოვრობთ, შენ მთლიანი ვერასდროს ვერ ხდები იმ ხრივ, რომ შენ არ გიქნება იმ საშუალება, რომ გააძლიერო და გაამთლიანო შენი თავი, ხო? არაერთი მაგალითი ვიცი ქალბატონების, რომლებაც მიუძღვნეს თავის თავი არასწორ ოჯახებს, ანუ არასწორ ქმრებს, ესე რომ ვთქვათ, მერე შვილები გაუჩნდათ და მასთან ერთად დარჩნენ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, სირთულეებია, მაგრამ ეს სირთულეები იქიდან გამომდინარეობს, რომ
შენ თავიდანვე არასწორი არჩევანი გააკეთე. შენ თავიდანვე არ მოусმინე შენ სკულს, შენ თავიდანვე არ ჩახვედ შენ სკულში და გააკეთე არჩევანი ვიღაცის გამო, რაღაცის გამო ან იზოლების გამო, ხო? აქედან გამომდინარე ჩვენ ეხლა ისეთი დროა, როგორც უკვე მრავალჯერ ვთქვი, დროა ისეთი, რომ ჩვენ გვეუბნებიან აღარ გამოგივათ ეს ვიღაცის გამო, რაღაცის გამო და იძულების გამო. შენ იძულებული ხარ, იძულებულს ხდიან, რომ შერიგდე შენ დუალურ სულთან. ნახეთ, როგორ საკითხია, დუალურ სულთან შეხვედრა არის ძალიან რთული. Რატომ არის უკაცრავად ფროშ იმ ჰალს? ესე იგი, რატომ არის რთული? ესეც მრავალჯერ ავხსენი და გეტყვით კიდევ ერთხელ, რომ რთული არის საკუთარი თავის გამოსწორება, მეგობრებო. ამიტომ არის რთული დუალურ სულთან შეხვედრა. შენ თუ შენ თავთან სიჯიუტეს შეამჩნევ, ეს პირდაპირ მნიშვნელობით იმის მიმანიშნებელია, რომ შენ ჯიუტოფი შენი მისიის მიღებას. თუ შენ შენს თავში ამპარტავნება, ვერცხლმოყვარეობა, შვიდი და მომაკვდინებელი ცოდვა, რაც არის ჩამოთვლილი ჩვენს სახარებაში, ხომ? ეს შვიდი ცოდა თუ თან გაქვს, შენ მაშინ დუალურ სულთან შეხვედრას ვერ მოახერხებ. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვევალება ამ შვიდივე მცნების ჩვენ თავში გავლა, შვიდივე მომაკვდინებელი ცოდვის ჩვენ თავში გავლა და იმაზე ფიქრი, თუ რაში დავუშვი შეცდომა და სად ვუშვებ შეცდომას, რომ ჩემს დუალურ სულს ვერ ვხვდები. ნახეთ, არის ყველაზე რთული მომენტი, როდესაც მამაკაცებთან არის უფრო ესეთი რაღაც. მამაკაცებთან უფრო სიჯიუტესა და ვერცხლმოყვარეობას არ აქვს ადგილი, იქ აქვს უფრო ვნებას ადგილი. როდესაც მამაკაცი სხვა ქალთან ცხოვრობს და სხვაზე ფიქრობს, ეს არის სწორედ დუალური სულის უთანხმოება და აქ უშვებენ ისინი დიდ შეცდომას და ფიქრობენ, რომ ეს არის ნორმალური. მაგრამ მინდა გითხრათ რა, რომ ნორმალური ის, რომ შენს თავს ატყუებ და სხვასაც ატყუებ, არასდროს არ იქნება და ვერასდროს ვერ დაუშვებს სამყარო იმას, რომ ეს მიიღოს ნორმად. ნორმა არის, როდესაც შენ გულწრფელი ხარ შენთან, შენ თავთან მიმართებაში და ასევე სხვასთან მიმართებაში. დედა, ჩაურთე რა, ცოტა ხანი საუბრობ და მიშლი თქეს რა. ბოდიში, თმეგობრებო. სად ვიყავით? ხო, როდესაც მამაკაცების მხრივ არის შიში იმისა, რომ ეხლა ნახეთ, როგორი რამეა ქალბატონებთან. ქალბატონებს უფრო არ აქვთ შიში მამაკაცებთან შეხვედრის, თავის დუალურ სულთან შეხვედრის ქალბატონებს ნაკლებად შიში აქვთ, მაგრამ მამაკაცებს ძალიან დიდი შიში აქვთ თავის დუალურ სულთან შეხვედრის. მათ სჭირდებათ თავის თავში, ესე იგი, მთელი ძალების მობილიზაცია, რომ თავის დუალურ სულს შეხვდნენ. ეხლა რატომ არის ესე, იცით? იქიდან გამომდინარე, რომ აი ვებხის ყავსანში ძალიან კარგად არის აღწერილი, რომ როდესაც დაინახავს თავის დუალურ სულს, ანუ ფარდა აეხდება რაღაცას, ნუ ფარდის იქით რაც ხდება და სამი დღე უგონოთ არის, როგორც ვიცი, ხო? სამი დღე უგონოთ აქტია და არ იცის რა ხდება. არა, ვერავინ ვერ იგებს, ვერ ზექიმები ვერ იგებენ რა ხდება და თვითონაც არ იცის რა ხდება. ასე რომ ის თავისთავში თავისთავთან მოგზაურობაშია და რატომ მოხდა ის, რომ მაინცამაინც თავისი დუალური სულის დანახვის მერე წავა გული, ანუ გულის წასვლაც არ ქვია, უგონო მდგომარეობაშია უბრალოდ. და იმიტომ, მეგობრებო, რომ აქტუალიზირდება, ნახე, როდესაც შენ დუალურ სულს შეხვდები და თვალებში შეხედავ, აი ამ თვალებში შეხედვის დროს უკვე იწყება, ირთვება ის მომენტი, რომ შენთან აქტუალიზირდება შენი მისიის ყველა ის მომენტი, რაც შესასრულებელი გაქვს. ამას ვერაცდება ვერც ერთი სული. გეტყვით, რომ დღესდღეობით ყველა სული გაივლის, ვინც ვერ გაივლის, ან ვერ მიხვდა, რომ დუალურ სულთან უკვე გაუაქტიურეს მისია, ან კიდე ჯიუტობს, რომ აღიაროს, რომ ეს ასეა და ამიტომ ასეთ სულებს, მეგობრებო, ან ავადმყოფობებით დაასრულებენ სიცოცხლეს და გაიყვანენ, ან უბედური შემთხვევებით გაიყვანენ. აქედან გამომდინარე, ვინც ჯიუტობს, არავის არ მიეცემა იმის საშუალება, რომ გაიხედოს
ხუთოს ფარდის უკან რა ხდება. Magram vins imogzaurem stavis tavši da davalebas shiasruleps im davalebas rats mieca mašin mas miecema imis sašvaleba rom gaigos da dainakhos pardis ukan ra khteba khtebit anu me ekhla alegoriulatats vepkhis tqaosnis momentebsats viqeneb imito rom vepkhis tqaosani ali shekvnilis tserili zusat am dualur sulebis datqupis sulebis Arsis შესახებ და ამ ჭრილში თუ წაიკითხავთ ძალიან კარგს იზავთ მეგობრებო მაგ პოემას თუ რაც არის წერილს როდესაც ჩვენ აი მამაკაცებში ძირითადად არის შიში თავის დუალურ სულის შეხვედრასთან ახლა ნახეთ როგორი მომენტია მამაკაცებთან მამაკაცებს მთელი ძალის ხმევა სჭირდებათ ფიზიკური ძალის ხმევა mentaluri იმდენად არა უფრო ფიზიკური ძალის ხმევა სჭირდებათ რომ მათ მუხლები არ მოეკვეთოთ. აი ესეთი შეგრძნებაა, როდესაც შენ დუალური სულის წინაშე დგახარ. თავიდან ახლა რა თქმა უნდა და მე რო გაირკვევა სიტუაცია ეს უკვე სხვა საკითხია, მაგრამ როგორი რამეა იცით, აი შეიძლება მრავალმა მამაკაცმა უარი თქვას დუალურ სულთან შეხვედრაზე, იმიტომ რომ მას ის არ შეუძლია. მის გრძნობებს აღემატება თუ რასაც მის ძალებს აღემატება მას ამ შეხვედრა ხდები და იოლი გზა არის რომ დათმოს ეს ანუ თავი აი არიდოს ამ ყველაფერს და გააგრძელოს ჩეულად გზა თავისი ცხოვრება თუმცა მინდა გითხრათ რომ მიახვედრებს აუცილებლად ცხოვრება მას რომ ეს არ გამოგივა თუ ის ოდნავ გამოფხიზლებული სულია მას აუცილებლად მიახვედრებენ რომ შენ გინდა არ გინდა მოგიწევს დუალურ სულთან შეხვედრა და თუ შეხვედრა არ გინდა მაშინ უკაცრავად ბოდიშით და ეს მრავალჯერ ვთქვი გაგირთულდება ცხოვრება ხო და თუ ეხლა იმის გამო რომ ცხოვრება არ გამირთულდეს და ამიტომ შეხვდეთ დუალურ სულს, ეგეც უაზრობა. ჩვენ რა უნდა გავაცნობიეროთ, იცით? ჩვენ უნდა მოვიკრიბოთ ყველა ძალა და მობილიზაცია გავაკეთოთ იმის რომ გავიკოთ რა, რისთვის მოვედით ამ ქვეყანაზე, ხო? აი რამდენჯერ დაუსვია ადამიანს კითხვა, ვინ ვართ და რანი ვართ, რისთვის მოვედით? რისთვისაც მოვედით, მეგობრებო, ეს არის გამთლიანება. ჩვენ ჩვენი სულის გამთლიანება უნდა შევძლოთ. ჩვენ თუ ვერ შევძელით ჩვენი სულის გამთლიანება, ვერ შევუერთდებით ქრისტეს. და ქრისტე, რასაც გვასწავლის, სწორედ ამაში გვწრთნის ჩვენ, რომ ჩვენ შევძლოთ და ვიყოთ ისეთი ძლიერები, გაწმენდილები, რომ ჩვენ დუალურ სულთან შეხვედრა მოახერხოთ. ეხლა მე მახსოვს მე პირველად, როცა შევხვდი ჩემს დუალურ სულს, რამხელა განსაცდელი მქონდა. უკაცრავად. ესე იგი, მაინც არ მანებებს ეს ხმა, რომ ვისაუბრო თავისუფლად. განსაცდელი იყო ესეთი, რომ მე გრძნობდი ამას, რომ ეს მოხდებოდა და რამდენიმე დღით ადრე უგრძნობდი ამას რა და ზუსტადაც ვიცოდი ვინ იქნებოდა ეს რა და როცა მე ამ ადამიანთან შეხვედრა მომიხდა ძალიან საინტერესო მომენტი იყო ის რომ ისე გავაკეთე რომ თითქოს ვერ ვიცანი და გავხვდი კვერთი მაგრამ რატო იცით ეს სხვანაირად არ შემეძლო ანუ მე იმდენად დაძაბული ვიყავი იმ მომენტში რომ ფუ მე ხარ მახსენდა ხაც რაღაცნაირად ისე ცუდად ხდები მაგრამ გითხრათ რა ეს არის ძალიან უცნაური მომენტი აი ძალიან მეჯიკ მომენტ რა წარმოიდგინე შენ დუალურ სულს ხდები და ეს შენ თუ ფხიზელი სული ხარ ეს უკვე უფრო ინტენსიურად არის შენში ეს გრძნობები და ამ დროს არც იმან იცის არც შენ არა შენ შეიძლება იცი მაგრამ შენ არ იცი რომ იმან იცის მაგრამ იმანაც იცის და შენ იცი მაგრამ შენ არ იცი იმან აღიარა თუ არა თავის თავში და აი ესეთი მომენტია რა რომ შენ თუ იცი იმანაც იცის ხდები ანუ დუალურ სულს მომენტი ის არის რომ შენ თუ იცი ესე იგი იმანაც იცის უბრალოდ იგივე რაც შენ იცი ხდები და უბრალოდ ეს სანამ მე ამ სიტუაციას გავიცნობდი და ამ ფენომენს საერთოდ რო არსებობდა მაშინ მომიხვდა დუალურ სულთან შეხვედრა არც ვიცოდი დუალური სულის შესახებ მაგრამ გრძნობდი და რაღაცა ვიცოდი რომ სხვა იყო ეს სხვა შეხვედრა იყო რა და მე უფრო და უფრო რო გავეცანი ამ თემას მივხვდი რა გასაგებია ხო უკვე ყველაფერი კი
Marsa este aris, rodisați, imhela, energia aris, șen, grutnob, kilometre bidani, masroi, hagia, holde, bai, suli, șen. Rada, e zarci iluzia, ai meverit, cu resari iluzia, ans armut, genebis, ragața, hunta, hoaba, e zaris realuri, realura tarsebob, ai me magandat, rodisați. Va cude bodi is rogor ikceo da ho ehla nu ehla me gznobdi imas rasats gznobdi magra me imas ro va cude bodi gznobdi ro isits utsnaurat ikceo da tavis tsreshi ra da is iqo ra kia utsnauri is iqo ro რთულია ამის გამო თქმა რა, ეხლა რომ ეს პროცესი რაც დაიწყო თქვა, შეხვდი შენს დუალურ სულს და გაარკვე ყველაფერი, ეგრე არ ხდება. შენს დუალურ სულს შეხვდები და შენში იწყება პირველივე დღიდან იწყება უკვე ყველა იმ სისუსტის ამოფხვრა შენს ორგანიზმში, ჯერ შენს შიშებში, შენს არსში საერთოდ, რაც კი გაქვს. Ამოფხვრა იწყება ამოყრა ზედაპირზე, აი თქვა რა მოტივდება უცბად ხო, რაღაც გემი ჩაიძირება და რაც ამოიყრება ზედაპირზე, ის არის რაც უნდა მოასუფთავო მე შენში და შენს გარეთ. პირველი რიგში ეს არის შიშები და მინდა გითხრათ რომ ამ შიშებს გამიზნულად უნდა შეხედოთ თვალებში, აი მე მაგალითად მახსოვს როგორ ვიმუშავე ჩემს თავზე რა, რაღაც ის რა შიში რა არის ნახეთ რო გეშინია, რაღაცა გააქვს რა, შენი საიდუმლო ვითო, მაგრამ ეს საიდუმლო არ არის, ის შიშია შენი რა და ამ შიშის გარეთ გამოტანა, ხო, არის უკვე შიშის დაძლევა. ეხლა რაღაც მაგალითად აი არ მოგწონს შენი ცხვირი, თქვათ, აი მაგალითი არის ძალიან ადვილი მაგალითი. მთელი ცხოვრება არ მოგწონს შენი ცხვირი რა და სულ ნერვებზე სარკეში იყურები, აი მე ძალიან მომწონს ჩემი ცხვირი და არასდროს არ მქონია ამაზე პრობლემა, მაგრამ საერთოდ ისე ვიძახი ხა, აი მაგალითს ზოგი არის რომ არ მოსწონს თავის ცხვირი და როდესაც დუალურ სულს შეხვდება ეს ცხვირი ეწვევა. ანუ პირდაპირ ეს ცხვირი ეწვევა, იცით რატო? ეხა ის თავის თავში რაც ხინჯია, თვლის რომ ხინჯია, სულაც არ არის ხინჯი, მაგრამ თავის თავში რომ თვლის რომ ეს არის ხინჯი. სხვა შეიძლება სულაც არ თვლის ესე, მაგრამ თავის თავში აძლიერებს თავსხვები და ის როგორ ებრძვის იცი ამ დროს თავის შიშებს და სანამ ეს ადამიანი არ აღიარებს იმას რომ ეს ჩემი ცხვირი როგორიც არის ისეთი კარგია და ისეთი მიყვარს, შევიყვარე მე ჩემი ცხვირი, მანამდე არ არის ეს შიში დაძლეული, ხვდებით? აი მაგალითად ეხლა ცხვირზე რო არავიღო ზოგიერთ თავისი წონა აკომპლექსებს, რომ აი ნახე მე რა მსუქანი ვარ ან რა გამხდარი ვარ, ხო, ან თავის მუცელი, ან თავის რაღაც ხინჯი რაც აქვს რა, რასაც თვლის რომ ხინჯია თავის თავში, სანამ იმ ხინჯებს არ შეგაყვარებინებენ და არ გაღიარებინებენ რომ შენ ღმერთმა ესეთი შექმნა და შენ ღმერთ ვერ შეეწინააღმდეგები, კონტრაში ვერ დაუდგები და ვერც ვერაფერში შეუსწორებ ვერაფერს, ან შეიძლება კარგი ცხვირის ოპერაცია გაიკეთო, ტუჩების ოპერაცია ან რაღაც, მაგრამ შენ თუ არ აღიარებ შენ თავს ისეც როგორიც შექმნა ღმერთმა, მაშინ შენ დუალურ სულთან ვერასდროს ვერ იქნები ერთი. ამიტომ დუალურ სულებს ხანდახან ეს კომპლექსები რო უჩდებათ ხოლმე, შიშები ძირითადად რაც აშორებს ადამიანს, ხო, ერთმანეთისგან, აი ეს არ ვარ ფორმაში, არ ვარ კარგად, ვერ გზნობ თავს კარგად, აი ეს ყველაფერი შიშია შენი შინაგანი სამყაროსი და როდესაც შენ ამ შინაგან სამყაროს დაძლევ და იტყვი რომ ჰეი მე როგორიც ვარ, ისეთი მიყვარს ჩემი თავი და ისეთი მინდა რომ ვიყო. არა, შეიძლება ისეთი არ მინდა რომ ვიყო, მაგრამ მე გამოვსწორდები, ან ეს ყველაფერი გამოსწორებადია და მე ამის არ უნდა შემეშინდეს, როდესაც ჩემი დუალური სულის წინაშე წარდგები, ხვდებით? მე მახსოვს როგორ რაღაცები დავინახე ჩემ თავში, რომ არც მეგონა რომ ამისი შიში მქონდა, მაგრამ მქონია თურმე, მაგრამ გამოსწორდა და ამაზე უნდა იმუშაოთ, მეგობრებო. არავინ არ მოვა ფსიქოლოგი და არ გეტყვის რა, ეხლა შენ ეს გამოასწორე, ის გამოასწორე. შენი თავის საკუთარი საუკეთესო ფსიქოლოგი ხარ შენ თავად.
შენ თუ არ იმუშავე შენს თავზე, ვერავინ ვერ იმუშავებს შენს თავზე, ისე, მაგრად მე გამოცილი ვაქ ისიც, რომ ფსიქოლოგებთან რო ვიმუშავე, პირიქით დამაზიანეს, ვიდრე გამკურნეს, ხვდები? ანუ დამაზიანეს რა მხრივ, იცი? ეხა იმათი ხინჯებიც და იმათი კომპლექსებიც ერთვება უკვე შენს სიტუაციაში, საქართველოში სამწუხაროდ ეგრია. Da, imati hinjebi da complexebi sheni xteba utsvat, imidom rom ragatsa is itqvis rom shen ver akhar kargat, ik vigatsestan moqveba ragatsas ara professionalizmia ek didi da moklet es upro gazianebs da aman sagznolat getqvit ra chemi gamosiabidan zalyan didi energia tsaiqo is rom psikhologebs aket unda aket vasstavle psikhologia martali gitkhrat imidom rom ბევრი შეცდომები დაუშვეს და ფიქრობდი, რომ რაში მჭირდებოდა ფსიქოლოგი. ჩემი თავის ფსიქოლოგი მე თვითონ უკეთეს, ჩვენი ფსიქოლოგი ყველაზე უკეთესი ფსიქოლოგიც ვინ არის? საუკეთესო ფსიქოლოგი არის ქრისტე. და შენ თუ ქრისტეს ითხვებს, გაიგებ, ფსიქოლოგი რაღაში დაგჭირდება. ფსიქოლოგი, აი მიაფსი და იყოს იქ რა, მართლა აი უკაცრავად ფსიქოლოგება ბოდიში თავის გამოთქმაზე, მაგრამ ჯერ თქვენ თავს მოუარეთ და მე სხვა დაარიგეთ, ხო? ესე გამოვიდა მართლა უკონ საქართველოში. მე მახსოვს გერმანიაში ძალიან კარგ ფსიქოლოგთან მოხვდი, რომელი ადამიანიც ძალიან კარგად მუშაობდა და თავის კომპლექსებზე, თავის ხინჯებს შენ კი არ გახოდა, თავს პირდაპირ კითხვებს გისაოდა ისეც, რომ შენ თავში იგებდი რა გჭირს რა და აი ამას მივესალმები. ეს არ არის ფსიქოლოგია, ეს უფრო არის დაკითხვა, დეტექტივი. ანუ მოდი ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური დეტექტივი, რომელიც შენ თავში გაპოვნინებს იმ ხინჯებს, რაც გამოსასწორებელი გაქვს პრინციპში რა. და როდესაც უკვე ფსიქოლოგები თავის თავზე იწყებენ ლაპარაკს, აქ უკვე აშკარად პირდაპირი სიგნალია, შველა მჭირდება, შველა მჭირდება, ანუ იმათ ჭირდებათ შველა. ეხლა გადაუხვიეთ თემას, მოდი გავაგრძელოთ დუალურ სულებზე. ყველაზე კარგი, საუკეთესო ფსიქოლოგი არის დუალური სული ასევე. დუალურ სულთან შეხვედრას უნდა ნატრობდეს ყველა, იმიტომ რომ ეს არის საუკეთესო პროცესი და სწრაფი პროცესი იმისათვის, რომ გაიზარდო შენ თავში, გახდე სრულყოფილი, გახდე წარმატებული, გახდე ეფექტური, გახდე შხიანი, გახდე ქარიზმატური, რა ვიცი, ყველაფერი რაც კი არსებობს, გაბწინდე, ხო? და დუალურ სულთან შეხვედრის დროს შენ არ უნდა გაგიკვირდეს ის, რომ შენ გეწყება დისკომფორტი. ანუ როგორც კი დისკომფორტი გეწყება შენ ვიღაცასთან, აი შენ ხო არის ახლა ესეთი მომენტები, რომ შენ გონია შენი თავი მაგარი, აი ყველაფერს მიუღწიე, ეს ვარ, ის ვარ, ყველაფერი ვიცი და უცბად ხვდები ადამიანს, რომელიც დაგაპატარავებს როგორც ის ჭიანჭველას და გონია თავი, რომ მე არაფერი არ ვარ. აი ეს არის დუალური სული, მეგობრებო. შენ როცა შენი თავი მაგარი გონია და უცბად დაპატარავდები მის წინაშე, აი ეს არის დუალური სული. როცა შენ დაგაწყებინებს ეს დუალური სული, აბა შეხედე შენ თავს, აქ ჯერ სულაც არ ახარ ლომი, არც აქ არ ახარ ლომი, ხვდები? და ესეთი პროცესია, ხვდები? აი აქ ვიზრდებით ჩვენ ამ პროცესში. ვისაც ახლა ეს ეშინია ამის პროცესი, გასაგებია, ეს არის რთული პროცესი და ძლიერი სულები ამას welcome-ს ეუბნებიან, მაგრამ სუსტი სულები გაურბიან, სუსტი სულები ამბობენ, რომ არა, ჯერ არ მინდა, ჯერ არ მინდა გაზრდა, არა, არა, სირაქლემას ავი ჩაყოფენ ქვიშაში თავს და არიან იმ ქვიშაში და ცხოვრობენ იმ ქვიშაში თავისი პრობლემებით, ავადმყოფობებით, წარუმატებლობებით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ადვილი გზა არის, მიჩვეული გზა არის, ჩვენი სული მიჩვეულია რამდენი წელი, რამდენი ათასწლეულები ასე ვცხოვრობთ, ხო? გაბწყინების დრო როცა იწყება, ჩვენ ამას სწორედ თვალებში შევხედავთ და ვამბობთ, რომ ჩვენ ახლა აღარ გვინდათ ქვიშაში თავის ჩაყოფა, ჩვენ ახლა ამოვყოფთ თავს და შევხედავთ მართლა რეალურად სამყაროს რა ხდება. აღარ დავაბრმავებინებთ თავს ვიღაც ვიღაცებს, რომ იძახიანო, ო სიყვარული არის ავადმყოფობა. ეხლა ხო შემოვიდა რაღაც ახალი ტრენდი, ფსიქოლოგებმა დაასკვნეს, რომ სიყვარული თურმე არის შიზოფრენია. აი ხო, და მოკლედ საბოლოოდ იქამდე მიგუყარე, რომ ადამიანი როგორც გვეუბნებიან უკვე რა, რომ ქალად რო დაიბადები, შეიძლება კაცი ხარ, რა იცი შენ, იქნებ კაცი ხარ.
ესე იგი, მიდის პირდაპირი ადამიანების დაჩლუნგება და დადებილება. გინდა ფსიქოლოგიურ წრეში, გინდა LGBT-ს საზოგადოებაში, გინდა ლიბერალების საზოგადოებაში და სადაც გინდა იქ ყველგან მიდის ადამიანების დაჩლუნგება. თავიდანვე ადამიანების დაჩლუნგება დაიწყო იქიდან, რომ ეს მითები, რაც არის, არსებობს არქეტიპების შესახებ, ძველი მითოლოგიები ჩათვალეს, რომ ეს არარეალურია და ეს ოდესღაც ადამიანები ამაზე დაწერეს, იმიტომ რომ რაღაც ფანტაზიები ჰქონდათ. აბა დღეს რატო არ აქვთ ფანტაზიები და რატო არ იგონებენ ახალ რაღაცეებს? იმიტომ რომ ერთი და იგივე სისტემაა ყველგან, ხო? ეს მითოლოგია და ეს ილუზია არ არის არაფერი, ეს არის ყველაფერი რეალურ ცხოვრებაში, რაც ადამიანმა დაინახა მესამე თვალით და გარდაქმნა მერე წერილად. და თუ რა ქვია მაგას? ანა უფრო გვდა მოიწლა. კარანოვა, კარენო. კარენინა უფრო თუ. ანა კარენინა რო შეიქმნა, ანა კარენინა არის სწორედ ამ სიტუაციაზე დაწერილი, ანუ ადამიანმა, რომელმაც გაეცნო ამ დუალურ სულსა და ტუბისულის შეხვედრის პროცესს, გადმოიტანა ეს როგორც წერილი და დაწერა ანა კარენინა. დაგვიდით როგორ მთავრდება იქ ანა კარენინას მომენტი. არის ის, რომ ის არის თავის ტუბისულს შეხვედრილი. თავისი ტუბისული არის მეუღლე, რომელსაც ვერ აღიქვამს როგორც თავისიანად რა, და ის გადაეყრება თავის დუალურ სულს და რომელსაც ფიქრობს შეუყვარდება, ანუ ფიქრობს კიდე და შეუყვარდება და მოკლედ ტრაგიკულად თავდება ის, რომ ისინი ერთად არიან დუალურ სულთან, რაღაცნაირად შეხვდებიან და ამას გარესამყაროც ხელს უწყობს და მიუხედავად ისე რომ თავისი მეუღლე პატიობს ამ ქალს, ანუ ანას, მაინც გადაწყვეტს, რომ თავის დუალურ სულთან ერთად იყოს. რაც იმის მიმანიშნებელია, რომ თვითონ ამ ნაწარმოებში ვერ გაიგო ამ ქალბატონმა რა არის მისი მისია რა, და დასრულდა ტრაგიკულად. ამიტომ ეს იცით, რომ ანა კარენინა არ არის რეალური ამბავი, ეს არის გამოგონილი ამბავი, თუმცა მე ამას დავარქვენდი, რომ ეს რეალურ ამბავზე შექმნილი ამბავი არის, მოყოლილი ამბავია და აქედან გამომდინარე ასეთი რაღაცეები კარგად მიაქციეთ ყურადღება, რას გუყვება, რას გვაფრთხილებენ, სად მიგვანიშნებენ გამოცდილი სულები, აი ზუსტად მწერლები. ეხლა ნახე, დუალური სულის პროცესში შეიძლება ისეთი ხარეები გაგეხსნათ, როგორიც არის წერა, სიმღერა, ცეკვა, ძერწვა, შემოქმედებითი გახდეთ რა და დააკვირდით რა ინფორმაციებს გაძლევთ ეს თვითონ, ეს რაშიც გაიხსნებით. მაგალითად, თუ თქვენ მოგინათ სიმღერა, ესე იგი მეხუთე ჩაკრა იხსნება თქვენი. მეხუთე ჩაკრა არის იმის, რომ თქვენი ხმა გამოვიდეს ყელის გავლით პირიდან. თუ თქვენ დაიწყეთ წერა, ესე იგი თქვენი მეექვსე ჩაკრა და მეშვიდე ჩაკრა არის გახსნილი, იხსნება. თუ თქვენ დაიწყეთ ცეკვა, ესე იგი ჯერ პირველ ჩაკრიდან იწყება თქვენი გახსნა და ასეთი რაღაცეები. ანუ გააჩნია თქვენ რომელში ხართ გაჭედილი და სად გაქვთ ჩაკრების გახსნაზეა საუბარი ზუსტად. შენ თუ არ გაქვს